أشهد أن لا აქ სადღაც ფრონტის ხაზია, რომელიც არ ჩანს. დღეს ამას ჰიბრიდული ომის ფრონტს უწოდებენ. ხაზს, რომელიც 90-იან წლებიდან საქართველოს რამდენჯერმე კინაღამ გადაკვეთა. განხეთქილების ჩამოგდება ქისებსა და ქართველებს შორის, აი მტრული განწყობის ჩამოგდება და მათ შეძლეს ეს სხვათა შორის. შეძლეს. ასე ვთქვათ, გაუცხოების ზღვარი ძალიან დიდი იყო. Кремль საქართველოს ერთ ულამაზეს კუთხეში, ბანკიში რამდენიმე ამოცანა ჰქონდა. Საკუთარი გეგმები ჰქონდათ იჩქერიის ლიდერებს, სხვადასხვა არაბულ და არამხოლოდ არაბულ ორგანიზაციებსა და სახელმწიფოებს. ერთადერთი, ვისაც ბანკიში არანაირი გეგმა არ უჩანდა, საქართველოს სახელმწიფო იყო. მრავალი წლის მანძილზე იმასაც ვერ იტყოდი, ქვეყანა ამ ხეობასა და ხალხს საკუთარ ნაწილად თუ განიხილავდა. სვარდებშიც კი მონიშნული იყო ხოლმე ცხელი წერტილი მსოფლიოში და პანკისის ხეობა და რაღაც მაშინ ძალიან მოგწონდა ხოლმე ეს ამბავი რომ პანკისის ხეობა სადღაცა მაინც ხდებოდა და ეს იყო ცხელი წერტილი პანკის ხეობაში. ლუიზა მუთოშვილის ბავშვობამ ამ ფრონტის ხაზზე გაიარა. 90-იანებზე როდესაც ხეობაში მცხოვრებ ვაინახებს, კავკასიონის გადაღმა დარჩენილ მათ ისტორიულ სამშობლოსა და გადმოღმა საქართველოს შორის ბზარი გაჩნდა. ერთიანი კავკასიის იდეა, რომელიც გამსახურდიასა და დუდაევის ცხოვრების მიზანში ადგენდა, დასამარდა. Русетма амистус бევრი სისხლი დაყარა თავისიცა და სხვისიც. Русский народ не смирится ни подчиниться имперским силам, ни их ставленникам, ни наёмникам. Абхазетში ბასაევი იყო მაშინ наёмник, რუსის გარუს კარის სვლელი, ის მიიღო მაგან ეგ დაკვეთა, ჩამოვიდა, მაგრამ როგორც ასეთი მის გარდა ბასაევის გარდა არც ერთ ჩეჩენ საველი მეტაურს აფხაზეთში არ უძოლია. ეს იყო რუსეთი და ძალიან კარგადაც გააკეთე აფხაზეთის ომში რუს ჩეჩნების გამოყენებით საქართველოს წინააღმდეგ და მოკლედ ბევრი რაღაცა დღეს უკვე ბევრი რაღაცა დაგვიტოვა თითქოს ბრჭყალებში რატომ არ უნდა მოვნიშნოთ ერთმანეთი როგორც მეგობრები და როგორც მოკავშირეები. სიტყვა პანკისით მხოლოდ ბავშვებს არ აშინებდნენ. ხეობის სახელი კანონგარეშე ტერიტორიის სინონიმი იყო. აქ კრიმინალის ამოტივტივ და უბრალოდ ძალოვანი სტრუქტურებიც უკვე აღარ შემოდიოდნენ თუ შემოდიოდნენ მათი მიზანი არ იყო აქ სიმშვიდე და სიტუაცია დაეწნარებინათ უბრალოდ თანდათანობით ისინი შევიდნენ ასე ვთქვათ ამ კრიმინალებთან ურთიერთობაში და რომ ვთქვათ რომ სრულად ვერ აკონტროლებდნენ ამის თქმა არ შემიძლია აკონტროლებდნენ კი მაგრამ გააჩნია როგორ აკონტროლებდნენ რა კუთხით აკონტროლებდნენ თუ წესრიგი უნდათ გაეკონტროლებინათ კი მაშინვე გააკონტროლებდნენ ამ ხეობაზე ძალიან ცოტა ვიცით რუსეთის გენერალური შტაბის მონაცემებით აქ მუდმივად იმყოფება 5000-მდე ჩეჩენი ბოევიკი ვინც სპეცმოძადებას არაბი ინსტრუქტორების ხელმძღვანელობით გადის ბანკისის ხეობაში შეერაღებული ადამიანების არსებობა შევარნაძის ხელისუფლება წლების განმავლობაში უარობდა. მაშინაც კი როდესაც ადგილობრივ მონაყოლს ვიდეო კადრები ადასტურებდა. Надо признать, что вот в этом потоке, естественно, могли и оказались вероятно. Толгойта შორის ალბათ არის კატეგორია, რომელსაც შეიძლება ბოევიკი ეწოდოს. მაგრამ ძალიან გვაშფოთებს, რომ რუსული მედია და ოფიციალური წარმოადგენლები ხშირად აზვიადებენ მათ რაოდენობას. Совершенно драматически преувеличивается. 14-16 წლებში პირველი ჩეჩნური ჩეჩენ-რუსეთის ომის პერიოდში არა იმ მონაწილე ქისტების მობრუნდნენ აქ. მობრუნდნენ. ამ შემთხვევაში ისინი როგორო თქვა, გამარჯვების ევფორიით იყვნენ შეპყრობილნი და თავიანთი იდეოლოგია ვაჰაბიზმის შემოიტანეს, მაგრამ ამ ვაჰაბიზმის რომ შემოქონდათ ეს იდეოლოგია ზუსტად დაუკავშირდა კრიმინალთან. მან თავიდანვე როგორც კი სალაფიზმის გაძლიერების შესაძლებლობა მისცა ჩეჩნეთში, მაშინვე მონიშნა ისლამი როგორც მიუღებელ და მისაღებ ისლამად, საშიშთან უვნებელ ისლამად და აქ მონიშნა საშიშ ისლამად სალაფიზმი და უვნებელ ისლამად ტრადიციული ისლამი. Это было связано с проникновением, внедрением салафитов. Салафизмის გავრცელება დაიწყეს ჩეჩენი ბოევიკების იმ ჯგუფებმა, რომელთაც რუსული სპეცსამსახურები აკონტროლებდნენ. უცებ გამოჩნდნენ ჰატაბიზმის გავსი რადიკალი ლიდერები. ასეთები გამოჩნდნენ პანკიშჩიც. საბოლოოდ ხეობა გაიყო. ახლა არის სალაფიტური მეჩეთი და ტრადიციული ისლამის მეჩეთი. ეს სრულიად უცხო კულტურაა ჩეჩნებისთვის.
предлагаю нарисовать карту. Моди рука цармовидгинот. Рогор чамовидодрен эс радикалеби Саудис Арабетидан Чечнечи. Чер Московши уна чапринде, шемдек чаахзио Чечнечи. Эс пропагандистули мития. Это такие мифы пропагандистские, которые всегда были очень популярны. Сам целицац пирвел да меоре омепшорис мшуйдоба арерква. Бандитоба, курдоба, мкулелоба. Машин гамочтен вахабитеби. Ყველა პუტინის ხალხი იყო. წვერი ჰქონდა და ჯიბეში გრუსან ეფესბეს მოწმობა. ჩეჩნეთში ქაოსის შესაქმნელად მუსლიმები შემოგზავნეს. სპეცსკოლებს ამთავრებდნენ რუსეთში და მერე ჩამოდიოდნენ. Пропаганда ჰქონდათ, ჩვენ მუსლიმები ვართ, არც სწავლა გვჭირდება, არც წერა და არც კითხვა. Мы не должны писать, читать, мы должны просто жить и умирать и всё. Მეორე ომი რომ დაიწყო, უცებ დაიმოკლეს წვერი და გადავიდნენ პუტინის მხარეს. კადიროვის მამას მეტსახელი ადამი ჰქონდა და წოდებით კაპიტანი იყო. საბჭოთა მუსლიმური უნივერსიტეტი ჰქონდა დამთავრებული. Салафизм შემოტევას კახეთის გარდა ადამიანი რთულად გრძნობდა. Სამაგიეროდ ყველა მიგრძნო პანკისის მილიტარიზაციის შედეგი. Შემოვიდა რამოდენიმე ასე ვთქვათ საველი მეთაური თავისი რაზმით იყო ერთ-ერთი ისე კარგად ცნობილი გვარი ესებაევი იყო ჩემ მეგობარიც იყო სიმართლე რომ გითხრათ ამ დაჯგუფების იქით აქ იყო მაშინ შემოსული ხეობაში ესე იგი თუ ვინმე იყო რუსეთის ფედერაციის მიერ ან ФСБ-ს მიერ დევნილი აქ იყო შემოსული. Тогда, когда начались похищения журналистов. Чечнечи ჟურნალისტების გადაცემაც უფრო საერთაშორისო აუდიტორიაზე იყო გათვლილი. Ельцини ვეღარ პრეზიდენტობდა. გენერლებს კი დასავლეთის შეჩერება სურდათ. Амитом итацებდნენ ჟურნალისტებს, კლავდნენ ექიმებს, უფლებადამცველებს, საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებს. Амит საერთაშორისო საზოგადოებრივი აზრი მოსკოვის სასარგებლოდ უნდა შეცვლილიყო. Это было исключительно для того, чтобы изменить общественное мнение. Волгодонский რაღაც ბინები ააფეთქეს, ხო? იქ დაადანაშაულეს караჩაიცები. ის შემადგენლობაც კი აქ იყო შემოსული ხეობაში. Имис гарда мат им ам даджгуфебес моква исети адамიანები მართლაც რაღაც საშინელები ჰქონდა ჩადენილი. როგორ მოხდნენ საქართველოს ადამიანები, ვისაც 1999 წელს ვოლგოდონსკში, მოსკოვსა და სხვა ქალაქებში საცხოვრებელი სახლების აფეთქება ბრალდებოდა ტექნიკური საკითხია. Უფრო საინტერესოა რატომ მოხდნენ? Რა კი მათი დანაშაულიც მხოლოდ ვერსიაა, რომლის უარყოფასაც შეეწირნენ ლიტვინენკო და ბერეზოვსკი. ბანკიში იმ ადამიანების შემოსვლის ახსნაც მხოლოდ ვერსიები შეიძლება. Ყველაზე ლოგიკურად ჟღერს აზრი, რომ მოსკოვს ძალიან აწყობდა საქართველოს მიბმა ტერორიზმთან, 300-ზე მეტი მშვიდობიანი ადამიანის სიკვდილთან, რამაც მის საბაბი განეახლებინა ომი კავკასიაში. После взрывов в Буйнакске, Москве и Волгодонске для защиты России от террористических набегов решено создать вокруг Чечни санитарный кордон. За 10 минут Панкисидан Чечнечи вертфренит 10 წუთში ჩადიხარ. Რამდენჯერ გამიკეთებია ასე? Омис дрос вехмаребодит яраღით, пулит. Антитеррористул ცენტრს ჰქონდა საწყობები. Чечნები რომ ჩამოდიოდნენ, არჩევდნენ საბრძოლო მასალას, იარაღს. Пулს იქვე იხდიდნენ. ხიზრი ალდამოვიწლების განმავლობაში საქართველოსი იჩქერიის წარმომადგენლობას მეთაურობდა. მარტივად არაღიარებული ჩეჩნეთის ნახევრად ოფიციალური ელჩი იყო. ამ წარმომადგენლობის გაუქმება მუდამ იყო რუსეთის მთავარი მოთხოვნა საქართველოსთან ორ მხრივ თუ მრავალ მხრივ მოლაპარაკებებზე. მაგრამ შევარნაძეს არ დაუთმია. ალდამოვის მეშვეობით ფრთხილად სინჯავდა ნიადაგს იჩქერიასთან ურთიერთობისთვის. გვახსოვს, რომ მაშინაც ხიზრი ალდამოვი ძალიან ნორმაგ პიროვნებად წარმოძგებოდა. კაცმა არ იცოდა, ზოგი ამბობდა, რომ ეს არის რაღაცა რუსეთის აგენტურა, ზოგი ამბობდა, რომ არა პატრიოტი ჩეჩენი, ამავე დროს ქართველი საქართველოს მოქალაქე აქაური იყო. Атас храс 97 წელს მოულოდნელი ამბავი მოხდა. Თბილისში წითელი ხალიჩიდა და საპატიო ყარაული დაყვნენ ასლან მასხადოვს. მიუხედავად იმისა, რომ ჩეჩნეთის დამოუკიდებლობის აღიარება თბილის არასდროს განუხილავს. Были жертвы и с одной стороны, и с другой стороны. ორივე მხრიდან იყო მსხვერპლი აფხაზეთში. ორმა პრეზიდენტმა გადავწყვიტეთ, დავასრულოთ ბნელი წარსული და დავიწყოთ აღორძინება, რაც ჩვენს ხალხს საუკუნეებია ერთიანებდა. Всё, что происходит ყველაფერი, რაც ჩეჩნეთში, საქართველოში, კავკასიაში ხდება,
ჩვენი საერთოდ კივილია. Ეს კავკასიელებმა უნდა გადავწყვიტოთ. ედუარდ აბროსიძემ თქვა, რომ ეს შავი ფურცელია ისტორიისა. Აფხაზურ პრობლემას უნდა შევხედოთ როგორც საერთო კავკასიურს. Აფხაზებმაც უნდა გადაწყვიტონ თუ რა უნდათ. Абхазам тоже нужно определиться самим. Я думаю, удивляться надо было, когда мы не встречались. Гасакვირი ის იყო, რომ აქამდე არ ხვდებოდით. ახლა რომ ხვდებით, სრულიად ნორმალურია ჩვენთვისაც, რუსეთისთვისაც და ყველა სხვა ქვეყნისთვისაც. Для России, для всех других государств. როდესაც ჩევარნაძე ჰაიჰარად რომ არაზრუს არაფერი წამოსცდენია ჩეჩნეთსა და რუსეთს საცალკე ქვეყნება დასახელებ და გასაგები უნდა ყოფილიყო. საქართველოს ელოდა ცვლილებებს კავკასიაში. ხასავიორტის შეთანხმების შემდეგ ეს გზა ნამდვილად ჩანდა, სანამ მოსკოვში ინიციატივა გენერლებმა არ დაიბრუნეს. Ну, я думаю, что какие-то группы сопротивления ჩეჩნეთის წინააღმდეგობაში რეალური მებრძოლები რა თქმა უნდა იყვნენ. Масхадови, მიუხედავად საბჭოთა აღზრდისა და სამხრეებისა, დუდაევი, რომელიც ცხადია რომანტიკოსი იყო, მაგრამ ნუ თუ ვერავინ ხვდებოდა, რომ კადიროვი აგენტი იყო. ჩემი მეგობარი მასთან ერთად სწავლობდა ტაშკენტის ისლამურ ინსტიტუტში. მაშინ ყველა მიცოდა, რომ ის აგენტი იყო და უცებ აღმოჩნდა ჩეჩნეთის შარიათის სასამართლოს თავმჯდომარედ. Вдруг он оказывается в Чечне председателем шариатского суда, муфтием. В Дагестане разыскивают преступников, причастных к теракту в Хасавюрте. Хасавюртის ზავის შემდეგ რუსეთში მომხდარი ყველა ტერაქტი იქნება არ იყოს სპეცსამსახურების მოწყობილი. Მაგრამ ფაქტია, რომ საზოგადოებრივი აზრი ომის განახლებისთვის კარგად მოემზადა. საინფორმაციო დამუშავების სერიოზული ნაწილი იყო საუბარი მოჯაჰედების საგარეო დახმარებაზე, რაც უპირველესად პანკის ურბანაკებს გულისხმობდა. რუსეთის მასმედია განუწყვეტლივ სისტემატურად ბომბავდა მოსახლეობას ზუსტად ამ ცრუ ინფორმაციით. Да. Радганат თქვენ სწორად ახსენეთ ჩეჩნეთში რომ მიმდინარეობდა ასეთი მტრული აგიტაცია, ასეთი მტრული მასმედიის რომ ჩეჩენი ხალხი დაეხატა როგორც ბანდიტები, როგორც კრიმინალები, როგორც საზოგადოებისათვის საშიში, როგორც ქვეყნისათვის საშიში რეგიონი, თავისთავად ცხადია, ეს გადმოიტანეს კიდეც პანკიშიც. პანკიშიც გადმოიტანეს, ეს რუსეთის მომხრეები მაშინ კი არა, ეხლა ხომ არიან არა, ბლომად. ჩრდილოეთიდან ერთი პირდაპირ კამაზებით შემოჰქონდა თბილისიდან ხეობაში იარაღი. თბილისიდან. და ვისაძლებ პირდაპირ იმ ყველა იმ მეომარ დაჯგუფებებს აწვდიდნენ ამიარებ, უბრალოდ ესენი ყიდულობდნენ. ისე კი არ აძლევდნენ, უბრალოდ ყველა თუნდაც გილაევი ავიღოთ, თუნდაც ესებაევი ავიღოთ, თუნდაც იყო აბდულ მალიკი ერთი ისიც საველი მეთაური, ყველა მათგან ყიდულობდა იარაღს. და ამ იარაღში იხდიდნენ დიდ ძალაფულს. Я ангел смерти, тот, который уничтожит всех тех, кто пришел на землю Чечни. Мравал даджгупеба шорис, ყველაზე დიდი რაზმი რუსლან ჰამზად გელაევს ყავდა. ჩრდილოეთიდან გადმოსული მებრძოლები მას ყველაზე ავტორიტეტულ მეთაურად თვლიდნენ. По домам жили здесь, у людей жили. სოფლის სახლებში ვცხოვრობდით აქაურებთან. იარაღით არ გვირბერია, არც ფორმას ვიცვამდით და არც წვერს ვატარებდით. Журналистов свемали будет. Журналисты ходят, кто-то случайно, что мы снимаем мясо. Жители грузинских сел на границе Панфильского ущелья требуют от руководства Грузии немедленно ввести туда подразделение внутренних войск, так как вооруженные... Панкиселеви ყვებიან, რომ წლების განმავლობაში ნამდვილად ითხოვდნენ პოლიციის შეყვანას, მაგრამ ვერაფერს მიაღწიეს. ჩრდილოეთიდან ტოლუილებთან ერთად გადმოსული დანაყოფებისა და ცალკეული მებრძოლების სიმრავლე სტაბილურობას არ ემსახურებოდა. საქართველოს ხელისუფლება მათზე თვალს უჭავდა და ყველანაირ ძალისმიერ აქციაზე ფეხსითრევდა. ამით კი ხელფეხი გაეხსნა მოსკოვს, თავად ემოქმედა და დაუსჯელა დაებომბა პანკისი, თუშეთი, ფშავი და თიანეთი. Вот оттуда же стреляли. Не, это он стреляет. Вон, видишь? Передний, вон он! Выше! Давай. Банду обнаружили на склоне горы и тут же атаковали.